სამარშუტო ტაქსებში რადიო მიმღების გათიშვის პროცესს თბილისის მიკროავტობუსის თანამშრომლის სამსახურიდან წასვლა მოყვა. მექანიკოსმა ნაომი გაფრინდაშვილმა კომპანიის ბრძანება სამარშუტო ტაქსებში რადიო მიმღების ჩაჭრის შესახებ არ შეასრულა. ამის გამო ის იძულებული გახდა თავისივე განცხადების საფუძველზე დაეტოვებინა სამსახური. უსამართლობა და პოლიტიკური გადაწყვეტილება, ასე აფასებს მექანიკოსი თბილისის მიკროავტობუსის ბრძანებას. თქვა განთავისუფლო დაკავებული თანამდებობიდან, რადგან ვერ ვასრულებ დაკისრებულ მოვალეობას. კონკრეტულად არ ჩავჭერი მიკროავტობუსებში მაგნიტოფონები. ამ განცხადების საფუძველზე ნაომი გაფრინდაშვილმა სამსახური დატოვა. როგორც თავად ამბობს, თბილისის მიკროავტობუსის ბრძანება ყველა მიკროავტობუსში რადიო მიმღებები გაეთიშა მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. კონკრეტულად უფროსისგან იყო ჩვენს მიმართ ესეთ საუბარი, რომ მე თუ არ შევასრულებდი ამ კონკრეტულ დავალებას, ჩვენ ასე ვერ მიმუშავებდით და მაშინ უნდა დამეტოვებინა დაკავებული თანამდებობა. სამსახურის დატოვებიდან რამდენიმე დღეში ნაომი გაფრინდაშვილი განცხადების ტექსტის შესაცვლელად ხელახლა დაიბარეს კომპანიაში. უბრალოდ განმიცხადეს, რომ ეს იყო ძალიან ვრცლად და მხოლოდ სამი სიტყვა იყო საჭირო. კონკრეტულად მე უნდა დამეწერა თხოვ ამანთავისუფლო დაკავებული თანამდებობა. კონკრეტულად მარტივონება ჩათვალა, რომ მისთვის მიუღებელი იყო მექანიკოსის მიერ შესასრულებელი ფუნქციები და მოვალეობები და პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა სამსახური. ნაომი გაფრინდაშვილის თქმით, რადიო მიმღებები მხოლოდ ერთი მიზეზით გაითიშა. მოსახლეობამ არ მიიღოს ინფორმაცია. ამას ის თავისებური ლოგიკით ხსნის. და დიოტალგებს გვიჩვენებს და ხმა არ აქვს, უბრალოდ დინამიკია ჩაჭრილი და რასაც მონიტორებთან დაკავშირებით საუბარი მოყვა, რომ მონიტორების კარგ მუშაობას ხელს უშლიდა, როგორც ჩანს ამანქანაში, როგორც სხვა ბევრ დანარჩენში, აქაც არ არის მონიტორი. ანუ მიზეზი, რაც კონკრეტულად უფროსობამ განაცხადა სატელევიზიო ეთერით, თითქმის შესაბამისობაში არანაირად არ მოდის.